მოგესალმებით. 2025 წელი ევროკავშირისთვის საკმაოდ რთული იყო. რთული იმიტომ, რომ გარდა deep state-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის დაკვეთებისა და მათი უარყოფითი შედეგებისა, მოხდა მთელი რიგი მოვლენები, რამაც ბრიუსელი უფრო სუსტ მდგომარეობაში ჩააყენა. ბრიუსელის ბიუროკრატია, ანუ ევროკრატები დღეს აღარ არიან ისეთ მდგომარეობაში, როგორც ეს 10 ან 15 წლის წინ იყო. ევროკომისიის პრეზიდენტის თანამდებობას, ევროპული საბჭოს პრეზიდენტობას ან ევროპარლამენტის თავმჯდომარეობას თავისი რეპუტაცია და იმიჯი ჰქონდა. თითოეული მათგანის ზეპირი განცხადებაც კი მოსახლეობაში შესაბამის ემოციებს იწვევდა. აღარაფერს ვამბობთ ევროპარლამენტის რეზოლუციებსა და განცხადებებზე. მაგრამ დღეს ყველაფერი შეიცვალა და ეს ცვლილება ძალიან მალე, სულ რამდენიმე წელიწადში მოხდა. დამოკიდებულებების შეცვლას თავისი მიზეზები აქვს. ჩვენი ანუ საქართველოს შემთხვევაში ობიექტურ მიზეზებს სუბიექტური ცერთვის თან. იმდენი ტყუილი ბრალდება, ცილისწამება და არაადეკვატურობა მოვისმინეთ ბრიუსელის ბიუროკრატიისგან და ევროკრატებისგან, რომ დღეს მათმა განცხადებებმა ჩალის ფასი მიიღო. ცალკე საკითხია ის, რომ ლამის მთელმა 2025 წელმა ბრიუსელის მხრიდან სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მხარდაჭერასა და გაღვივებაში ჩაიარა. Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის დაკვეთა ძალიან მარტივი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ვერაგულია. თუ მის დაკვეთებს არ ემორჩილება ხელისუფლება, მაშინ შანტაჟის მექანიზმები ირთვება. 2025 წელმა ძალიან კარგად გამოაჩინა, რომ დღეს არსებობს არა ევროკავშირი, არამედ ევროდაშლილი. ყველა ძირითადმა საკითხმა აჩვენა, რომ ევროკრატებს აღარ გამოსდით წევრი ქვეყნების ლიდერებს შორის თანხმობის მიღწევა. ავიღოთ მაგალითად ევროკავშირის საიმიგრაციო პაქტი. ჩვენ არაერთ გადაცემაში გვისაუბრია თუ როგორი წინააღმდეგობა გამოიწვია ამ პაქტმა და როგორ ეწინააღმდეგებიან მას პოლონეთი, უნგრეთი და კიდევ რამდენიმე ქვეყანა. საუბარია იმაზე, რომ სავალდებულო სოლიდარობის სახით ბრიუსელმა ან არალეგალები გადაანაწილოს ევროკავშირის ქვეყნებში, ან თითოეულ მათგანზე 20,000 евро ჯარიმის სახით წაართვას ურჩ ქვეყნებს. არადა საუბარია ათასობით არალეგალ მიგრანტზე. შევხედოთ ევროკავშირის ბოლო სამიტს. ევროპული საბჭო 18-19 დეკემბერს იყო შეკრებილი და ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ მათი გეგმები ჩავარდა. ვერც რუსული აქტივების კონფისკაცია შეძლეს და ვერც სამხრეთ ამერიკის ქვეყნებთან სავაჭრო შეთანხმებას მოაწერეს ხელი. აღმოჩნდა, რომ ევროკავშირში ევროსკეპტიკოსები იმაზე მეტნი არიან, ვიდრე აქამდე ჩანდა. შედეგიც შესაბამისი იყო ფერმერების აქცია ევროპარლამენტის გარეთ და განხეთქილება ევროკავშირის ლიდერებს შორის. უკრაინის ომმა ევროკავშირში ერთიანობას სრულიად გამოაცალა საფუძველი. ვაშინგტონისა და მოსკოვის მოლაპარაკებების პროცესი ნათლად აჩვენებს, ევროკავშირმა როგორც გეოპოლიტიკურმა მოთამაშემ დაკარგა აქამდე არსებული როლი. ერთადერთი, რაც ევრობიუროკრატიას ხელში დარჩა, არის მშვიდობის საბოტაჟი. Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის მარიონეტები ყველაფერს აკეთებენ საიმისოდ, რომ ომი არ დასრულდეს და ახალ ფორმატებს იგონებენ საიმისოდ, რომ ზელენსკის ხელისუფლება ცოტა დიდხანს დარჩეს ზედაპირზე. აღარაფერს ვამბობთ იმ უკუღმართობაზე, რომ უკრაინაში გამსკვდარი კორუფციული სკანდალის ფონზე ბრიუსელი მილიარდებს აძლევს უკრაინას. LGBT იდეოლოგიის მხარდაჭერისა და გავრცელების კუთხით ბრიუსელი სრულიად შეუვალი და კატეგორიულია. მათთვის LGBT იდეოლოგია რელიგიის დონეზე არის ასული. შესაბამისად, ყველაფერი კეთდება მის გასავრცელებლად. ყველაფერი იქამდე მივიდა, რომ მაგალითად უნგრეთში LGBT მარშის ორგანიზებაში თავად ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი იდგა. 2025 წელმა ასევე ნათლად აჩვენა, რომ ეროვნულ ინტერესებზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალები ძლიერდებიან ევროკავშირის ქვეყნებში. გერმანიაში, საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთში განსაკუთრებით ჩანს, რომ მემარჯვენე პოლიტიკური ძალები უკვე წამყვან ადგილებს იკავებენ რეიტინგებში. ესეც იმის კიდევ ერთი მაჩვენებელია, რომ ბრიუსელის ბიუროკრატია ძველებურად მართვას ვეღარ შეძლებს. კიდევ როგორ დაამახსოვრა 2025 წელმა თავი ევროკავშირს, ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ევროკავშირისთვის უკვე არაფერი ძველებურად აღარ იქნება. ბრიუსელი დარჩა მარტო საკუთარ ნარატივთან. კონფლიქტი აქვს მის სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან. We want to keep Europe. Europe is going in some bad directions. It's very bad for the people. ჩიხშია შესული მისი ომის პოლიტიკა აღმოსავლეთით და უკვე თავად ევროკავშირშიც დაპირისპირებაა. ჩვენ არ ვაპირებთ ავკიდოთ ბელგიას რისკები, რომლებიც ასობით მილიარდში იზომება. არც დღეს, არც ხვალ, არც ოდესმე.
უკვე არავის ფონ დერ ლაიენის რიტმში ცხოვრება არც უნდა და აღარც შეუძლია. თუმცა ევროკრატიამ თითქოს თქვა, თუ ჩემი პოლიტიკა არ მუშაობს მით უარესი რეალობისთვის. მოკავშირეებთან დაძაბულობა, პარტნიორებთან უნდობლობა, შიგნით დაპირისპირება, მაგრამ როგორ მივიდა ევროკრატია ასეთ ვითარებამდე? თავად აღმოჩნდა სანქციების ქვეშ სამოქალაქო თავისუფლებების დარღვევისთვის, ალგორითმები, პლატფორმები და სიტყვის კონტროლი. სწორედ აქ გაივლის ბრიუსელის დაპირისპირება ვაშინგტონთან, მაგრამ როგორც კი ბრიუსელი უხილავ წითელ ხაზებს გადაკვეთს, ჩაერევა ძალაუფლების იმ სფეროში, რომელიც ვაშინგტონისთვის ეროვნული უსაფრთხოების ნაწილია, თეთრი სახლიდან პასუხსაც მიიღებს. საბედისწერო გადაწყვეტილება ციფრული სერვისების გაკონტროლების სურვილი ხდება. სპეციალურ კანონს შექმნის. ინსტიტუციური ბერკეტით რომ ჩაერიოს გლობალური მედია გიგანტების, სოციალური ქსელებისა და ვიდეო პლატფორმების საქმიანობაში. ასე და აქედან, ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებში კონფლიქტი უკვე აღარ შემოიფარგლება გეოპოლიტიკით. ბრიუსელი ტექნოლოგიურ, საინფორმაციო და სუვერენული რეგულირების სივრცეში გადადის. მაგრამ რა იქცა ასეთი გადაწყვეტილების რეალურ ტრიგერად? თავად თქვეს რომ დეზინფორმაცია. თუმცა პრაქტიკა აჩვენებს, ფონ დერ ლაიენს, მისი სახით კი დიპ სტეიტს, ნარატივის დაკარგვის შიში ამოძრავებს. მათ იციან, რომ ნარატივის დაკარგვა გავლენების დაკარგვას ნიშნავს. გავლენების დაკარგვა არჩევნების წაგებას, ხელისუფლების დაკარგვას. რაღაც მომენტში, უფრო ზუსტად, ტრამპის გამარჯვების შემდეგ, ევროკრატები ხვდებიან, რომ ციფრული ძალაუფლება ამერიკაშია. ამ ძალაუფლების მისაღებად დასჭირდებათ სწორედ ციფრული სერვისების აქტი, ევროკავშირის ციფრული კანონები, DSA და DMA. პირველად სწორედ დიდი ამერიკული ტექნოლოგიების წინააღმდეგ გამოქმედდა. ბრიუსელის ფოკუსში პლატფორმა X-ი და მისი მფლობელი ილონ მასკი ხდება. ევროკომისიის ბრალდება ასე ჟღერს. დეზინფორმაციის გავრცელება, კონტენტის მოდერაციის დასუსტება, ალგორითმების გაუმჭვირვალობა, ბრალდებას სანქცია მოჰყვება. ევროკავშირი ილონ მასკის პლატფორმა X 120 მილიონი ევროთი აჯარიმებს. The Commission has issued a fine of 120 million euro to X for breaching the Digital Services Act. ეს იქნება ევროკავშირის პირველი საჯარო სანქცია ახალი ციფრული რეგულაციის DSA-ის ფარგლებში. ამ ჯარიმით ფონ დერ ლაიენი პირდაპირ იტყვის. ჩვენ ვერ ვხედავთ რა ხდება პლატფორმის შიგნით. ბრიუსელს სურს იცოდეს ვინ იღებს ხმას. რატომ, ვისთვის, რომელ ქვეყანაში, რომელი წესით და ვის სასარგებლოდ. ფონ დერ ლაიენს სურს ამერიკულ მეგაპლატფორმას რენტგენში აკვირდებოდეს. ილონ მასკს მხოლოდ ერთსიტყვიანი კომენტარი აქვს: სისულელე. დონალდ ტრამპს მხოლოდ ერთსიტყვიანი რეაგირება: საზიზღარი. Whoa, that's a nasty one. ამერიკული კომპანიებისა და სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული ქმედებებისთვის შეზღუდვები შეეხო 5 გავლენიან ევროპელ პოლიტიკურ ფიგურას: გერმანიიდან, ბრიტანეთიდან და საფრანგეთიდან, მათ შორის ყოფილ ევროკომისარს. ვაშინგტონშიც იტყვიან, რომ ციფრული სერვისების აქტი ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე თავდასხმაა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი გადამწყვეტ ზომებს იღებს 5 პირის წინააღმდეგ, რომლებიც ხელმძღვანელობენ ორგანიზებულ ძალისხმევას, რისი მიზანიც არის ამერიკულ ონლაინ პლატფორმებზე არ დაუშან იმ ავტორების მასალების გამოქვეყნება, რომელთა შეხედულებებსაც ისინი არ ეთანხმებიან, მოახდინონ ამ მასალების ცენზურა და შელახონ მათი ავტორების რეპუტაცია. ეს რადიკალი აქტივისტები და მებრძოლი განწყობის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციები აძლიერებენ უცხო ქვეყნების მიერ განხორციელებულ ცენზურულ ზომებს. მათი ქმედებები მუდმივად მიმართულია ინგლისურენოვანი კონტენტის შემქმნელებისა და ამერიკული კომპანიების წინააღმდეგ. ამასთან დაკავშირებით მივედი დასკვნამდე, რომ მათი შეერთებულ შტატებში შესვლა, ყოფნა ან საქმიანობა შეიძლება სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენდეს ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკისთვის. თუ ბრიუსელი ავალდებულებს ამერიკულ პლატფორმებს ალგორითმების შეცვლას, კონტენტის წაშლას და მონაცემების გახსნას, მაშინ ევროკავშირი ერევა ამერიკის შიდა ციფრულ სივრცეში და ბრიუსელშიც იტყვიან, რომ ამერიკული სანქციები მათ სუვერენიტეტს ლახავს. ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებისგან განმარტებები მოვითხოვეთ. საჭიროების შემთხვევაში მზად ვართ გადამწყვეტი პასუხისთვის, რათა ჩვენი მარეგულირებელი ავტონომია გაუმართლებელი ზომებისგან დავიცვათ. ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება დააწესოს ევროპის მოქალაქეებისა და თანამდებობის პირებისთვის მოგზაურობის შეზღუდვები მიუღებელია და ჩვენი სუვერენიტეტის გამოწვევის მცდელობაა. ტიერი ბრეტონისთვის მოგზაურობის აკრძალვის დაწესება იმის გამო, რომ ის ევროკომისრის მოვალეობას ასრულებდა მიუღებელია. ევროპარლამენტის სახელით მოვითხოვ გადაწყვეტილების სასწრაფოდ გაუქმებას. ევროკრატების დასაცავად განცხადებას საფრანგეთის პრეზიდენტიც გააკეთებს. იტყვის, რომ სანქციები ევროპის შეშინებას ემსახურება. ეს ზომები წარმოადგენს დაშინებას და იძულებას, რომელიც მიზნად ისახავს ევროპის ციფრული სუვერენიტეტის შელახვას.
ევროკავშირი დღეს ვაშინგტონს საყვედურობს, რომ ამერიკული სანქციები მათ სუვერენიტეტს ლახავს და მათ გაუქმებას მოითხოვს. ბრიუსელი ამ ნაბიჯს შიდა საქმეებში ჩარევა დაფასებს და სუვერენული გადაწყვეტილებების წინააღმდეგ მიმართულ ზეწოლად მიიჩნევს. თუმცა იგივე ევროკავშირი თავად სანქციებს ყოველდღიურ პოლიტიკურ ინსტრუმენტად იყენებს. იმ ქვეყნების მიმართ, რომელთა გადაწყვეტილებები ან პოლიტიკა მის დღის წესრიგს არ ემთხვევა. მათ შორის არის საქართველოც. ჩვენი სუვერენიტეტი ევროკრატებისთვის მეორე ხარისხოვანი ხდება და მნიშვნელობა არ აქვს არის ეს ეროვნული არჩევანი, შიდა პოლიტიკური გადაწყვეტილება თუ საზოგადოებრივი კონსენსუსი. თუ ბრიუსელის ინტერესებში შედიოდა სანქციებით გვაშანტაჟებდა. შედეგად ჩნდება პარადოქსი. ის რაც ბრიუსელის შემთხვევაში დაუშვებელ ჩარევად ითვლება, ევროკავშირის მხრიდან ლეგიტიმურ ზეწოლად იქცეოდა. ასეთმა დამოკიდებულებამ მიიყვანა ის დიდ პარადოქსამდე. ბრიუსელი ოფიციალურად იტყვის, რომ დეზინფორმაციის წინააღმდეგ გამოდის და დემოკრატიას იცავს. რეალურად ახალ კანონს სიტყვის თავისუფლების გაფართოების მომხრეზე X-ის წინააღმდეგ გამოიყენებს. სასანქციო პოლიტიკა ბრიუსელის მთავარ ორიენტირად რჩება მთელი 2025 წლის განმავლობაში. მიუხედავად იმისა, რომ უკვე ნათელია, სანქციები არც რუსეთის ეკონომიკას ანგრევს და არც რუსეთის საბრძოლო უნარებზე მოქმედებს. არც ომის დასრულების ჰორიზონტი ჩნდება და არც გამარჯვების შანსი. ბრიუსელის სანქციები მხოლოდ ევროკავშირის ეკონომიკას აზარალებს, მაგრამ Deep State-ის მარიონეტი ფონ დერ ლაიენი კურსს არცვლის. პოლიტიკა, რომელიც შედეგს არ ითვალისწინებს, დროთა განმავლობაში რეალობას უპირისპირდება და როცა რეალობა უპირისპირდება პოლიტიკას, სისტემას შიგნიდან ბზარები უჩნდება. ეს ბზარები ევროკავშირში 2025 წელს ყველაზე ცხადად გამოჩნდა. ენერგია ძვირდება, წარმოების ხარჯები იზრდება, ფერმერები და ინდუსტრიის წარმომადგენლები ქუჩაში გადიან. სტაგნაცია ევროკავშირის კონკურენტუნარიანობას აკარგვინებს ამერიკაშიც და აზიაშიც. სანქციები უფრო მეტად ევროპულ ეკონომიკას ურტყამს ვიდრე რუსულს. ეს დარტყმა ყველა ქვეყანამ მეტნაკლები სიმძლავრით უკვე იგრძნო. 2025 წლიდან ევროკავშირი რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს ავტომატურ რეჟიმში აგრძელებს. უკვე დებატები განხილვა და კენჭისყრა საჭირო აღარ არის. ამით ბრიუსელი ცდილობს კავშირის გარეთ ერთობის სიგნალი გააგზავნოს. თუმცა არის თემები, რომელიც მწვავე დაპირისპირებას დემონსტრირებს. უკრაინის ომის დაფინანსება ერთ-ერთი ასეთი თემაა. 2025 წლისთვის ბრიუსელს უკვე მოკავშირეები არ ჰყავს. უკვე არც ეკონომიკა აქვს და არც ფინანსები, მაგრამ კურსს აქაც არ ცვლის. აცხადებს, რომ უკრაინას მხარს მაინც დაუჭერს, სახსრებს მაინც გამონახავს. ტრამპის ადმინისტრაცია მხარს სამშვიდობო მოლაპარაკებებს უჭერს. ამიტომაც ის ფრონტს არაფრით აღარ ეხმარება. ომის გაგრძელების ნარატივი მხოლოდ Deep State-ის მართულ ევროკრატიას დარჩა, მაგრამ სახსრები არა აქვთ. ამიტომაც რუსული გაყინული აქტივების გამოყენების გადაწყვეტილება მიიღეს და სწორედ აქ დაინახავს ფონ დერ ლაიენი იმ რეალობას, რომელსაც ყველანაირად აიგნორებდა. ის საბოლოოდ დაინახავს, რამდენად გაიზარდა და გაძლიერდა უკმაყოფილება ევროკავშირში. წინააღმდეგობის გაწევას უკვე მხოლოდ უნგრეთი კი არ ბედავს, არამედ ბელგია, იტალია და პოლონეთი. მათ შორის სწორედ ეს ქვეყნები არ მისცემენ ევროკრატებს უფლებას რუსული გაყინული აქტივებით ისარგებლოს და ფრონტი დააფინანსოს. დაპირისპირების სიმწვავეც და ლაიენის უპასუხისმგებლო დამოკიდებულებაც მედიის ჰედლაინებში გამოჩნდება. ის ვერ მიიღებს რუსული აქტივების გამოყენებაზე პოლიტიკურ თანხმობას. ფინანსურ ცენტრებს, ბელგიას, ლუქსემბურგს კარგად ესმით, რომ ეს ევროპის ფინანსურ ინსტიტუტს დაანგრევს. ყველა დანარჩენისთვის კი ეს სახიფათო პრეცედენტია. დღეს რუსულ აქტივებს მოკიდებს ევროპის ბიუროკრატია ხელს. ხვალ კი შესაძლოა მიზანში ნებისმიერი ამოიღოს. აქ გამოჩნდა, ევროკავშირში მხოლოდ ბზარები კი არ არის, არამედ ნაპრალებია. არსებობს სხვა მუდმივი და დამანგრეველი ფონური კრიზისებიც. მიგრაცია ერთ-ერთი ასეთია. ის აღარ არის ჰუმანიტარული დისკუსიის საგანი, არამედ პოლიტიკური კრიზისის სივრცეში გადაინაცვლა. სწორედ მიგრაციას ებმის სხვა კრიზისებიც, სოციალური უსაფრთხოების, რადიკალიზაციის. მიგრანტები ავსებენ კრიმინალურ ქრონიკებს. ვითარება იმდენად სერიოზულია, რომ გერმანული ქალაქების ნაწილში საუკუნოვანი ტრადიცია დაარღვიეს და საშობაო ბაზრობები აღარ გამართეს. უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფენ. საფრანგეთში ლუვრს ძარცვავენ. აღარაფერს ვამბობთ ქუჩის სროლებზე, მკვლელობებზე, რაც უკვე ევროპის ყველა ქვეყანაში ხდება. ევროპელები უკმაყოფილებას ვეღარ მალავენ და ეს ფერმერების გამოსვლებმაც აჩვენა. პროტესტები ერთდროულად მიმდინარეობდა. საფრანგეთში, გერმანიაში, პოლონეთში, ბელგიაში, ნიდერლანდებში, საბერძნეთში, ესპანეთსა და იტალიაში.
მათ ტრაქტორებით დაბლოკეს ბრიუსელი, გადაკეტეს საზღვრები და მაგისტრალები, პარალიზება გაუკეთეს ლოჯისტიკას. მათი თავის ტკივილი მხოლოდ შემცირებული სუბსიდირება არ არის. ისინი ევროკავშირის ეკონომიკური მოდელის წინააღმდეგ გამოდიან. აკრიტიკებენ ფონ დერ ლაიენის მწვანე ეკოლოგიის პოლიტიკას, რომელიც მათ წარმოების ხარჯებს უზრდის. აპროტესტებენ კონკურენციის უსამართლო წესებს. მაგალითად, უკრაინიდან იმპორტი ევროპაში დაბალი სტანდარტით და ფასით შედის. მაშინ, როცა თავად ევროპელ ფერმერებს მკაცრი წესების დაცვა უწევთ. აპროტესტებენ სუბსიდირების ფორმას, რომელიც ელექტრომატარებლებზე გაზრდილი ფასების გამო ვეღარ ფარავს რეალურ დანაკარგებს. პირობები ხშირად აცდენილია ადგილობრივ რეალობას. ეს აღარ არის ერთი ქვეყნის პრობლემა. ეს უკვე სოციალურ აჯანყებას გავს. 2025 წელი არ არის ერთი კრიზისი. ის არის მომენტი, როცა ძველი ევროკავშირის მოდელი საბოლოოდ ამოიწურა. ახალ წელს ევროკავშირი კრიზისებში ხვდება. ძველებურად უკვე არაფერი იქნება. ძველ ევროპაზე ახლა მხოლოდ ნოსტალგიაა შესაძლებელი. ადრე ევროპელი თავს დაცულად გრძნობდა სახლშიც, ქუჩაშიც. ეკონომიკურად ძლიერი იყო და თავისუფლებითაც უზრუნველყოფილი. ახლა ყველაფერი შეიცვალა. მხოლოდ ნოსტალგია დარჩა. სწორედ ამ ნოსტალგიაზე წერს ევროპიან კონსერვატივი. როცა ევროპა კრიზისშია, ცენზურასა და იდეოლოგიურ კონფლიქტებშია ჩაფლული. გამოცემა ძველ შოტლანდიურ ფილმს Comfort and Joy-ს გვახსენებს. როგორი იყო დრო, როცა საშობაო სიჩუმე ჯერ კიდევ არსებობდა. ფილმი არ არის გამოსავალზე, არამედ იმ განცდაზე, რომელსაც ნოსტალგია ქვია. დღეს Comfort and Joy უბრალოდ ფილმი აღარ არის. ის ნოსტალგიური კითხვა ხდება. იმაზე თუ რა დაკარგეს ევროპელებმა გზაში. ყველა იმ ტენდენციიდან გამომდინარე, რასაც ბოლო წლებსა და განსაკუთრებით 2025-ში ვხედავდით, შეიძლება მხოლოდ ერთი პროგნოზის გაკეთება: ბრიუსელი Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის დაკვეთების შესრულებას გააგრძელებს. ასევე გაგრძელდება ის შიდა დაპირისპირება, რომელიც ევროკავშირში გვაქვს. ჩეხეთის, უნგრეთისა და პოლონეთის სახით ევროსკეპტიკოსების ტრიო არის შეკრული. ამას თუ შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის განწყობასაც დავუმატებთ, ევროკავშირის ლიდერების მიმართ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ევროკავშირს რთული 2026 წელი ელოდება. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს.